გავუმარჯვებთ ბედნიერება, წარმატება და ეგრე ჩვენ გვაქვს მართლა იმის ამბიცია, რომ რაღაცას ყველას მაინც მოიცალა. თქვენ გაქვთ იმის ამბიცია, რომ არაფერსაც არ გასწავლით. ხო. იმის შეგრძნება. შეგრძნება. მაგრამ ეს მერე მომავალში გამოჩნდება. იმიტომ რომ ჩვენც გვქონდა ესეთი შეგრძნება, ამბიცია, რომ არაფერს არ გვასწავლი. ბევრს არაფერს არ გვასწავლი, მაგრამ საბოლოო ჯამში გამოდგა, რომ თუ ვინმე რამე სადმე ასწავლიდა ამ ქვეყანაში, აქ ყოფილა. ხო. და მართლა ეგრეა რა, ეხლა ხანდახან სისილით და რაღაც შაყირით ვიცადეთ. ეს ჩემი სტუდენტებიც ეხლა რო წავიდნენ მაგისტრატურაში, იქიდან მწერენ, რომ მთლად ეგრეც არ თურმე რამდენი გვისწავლია, სხვა სტუდენტებზე უკეთესად ვიცით. მთლად ეგრეც არ არის საქმე. და მოდით იმას გავუმარჯვებთ, რომ ერთი რაღაცა ამ სწავლაში სწორედ გამიგეთ. თქვენ თუ არ ისწავლეთ, არავინ არ ისწავლის. მარტო ლექციაზე წასვლა და მოსვლა, კარგი, რა თქმა უნდა, საჭიროა, მაგრამ ეგ არ არის არაფრის საფუძველი, მაგრამ ზარს მედიკო. მაგრამ საფუძველია ეს თქვენ რას ისწავლეთ და სწავლას მარტო წიგნის წაკითხვა არ არის. ახალს არაფერს არ გეუბნებით, მოდი ამ ურთიერთობებს ყველაფერს გავუმარჯვებთ, რომელშიც ძალიან ბევრი ცოდნაც არის, სიკეთეც არის, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში და ასე შემდეგ ჩაქცევება. ძალიან მიხარია თქვენი ნახვა ყოველთვის. ძალიან გამიჭირდება ჩვენ რომ დაამთავრებთ, მაგრამ მერე უკვე კოლეგების რანგში მოხვალთ თქვენთან. მაგისტრატურის მეორე. გაგიმარჯვებთ, ძალიან მიყვარხართ, ძალიან კარგები ხართ მართლა. ძალიან ბევრი არც სხვა სტუდენტს ნებისმიერ ქვეყანაში არ ჩამოუვარდება. იმიტომ რომ რო არა თქვენი თავისას თქვენი სახით ყველა ჩვენს მეორე კურსი.